მოგესალმებით რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზე. დღეს რესპუბლიკური პარტია ეროვნული კომიტეტისა და სარევიზიო კომისიის ახალ შემოადგენლობას ირჩევს. მე გახლავართ ნინო. მეტი თვალსაჩინოებისთვის დღეს მეც თქვენთან ერთად გავივლის საარჩევნო პროცედურებს. დილით რეგისტრაციისას მანდატთან ერთად გადმოგეცემათ საარჩევნო ბარათი. ეს ბარათი აუცილებელია ხმის მიცემისთვის. საარჩევნო ბარათზე მითითებულია დელეგატის სახელი, გვარი და ხმის მიცემის დრო. სწორედ მითითებულ დროს უნდა გამოცხადდეთ ხმის მისაცემად კენჭისყრის დარბაზში. კენჭისყრის დარბაზის შესასვლელთან საკუთარ რიგს უნდა დაველოდოთ და წინასწარ მოვამზადოთ ხმის მიცემის ბარათი და პირადობის მოწმობა. კენჭისყრის დარბაზში ბიულეტენის მისაღებად შესაბამის რეგისტრატორთან მივდივართ. საარჩევნო ბიულეტენის მისაღებად რეგისტრატორს გადავცემთ საარჩევნო ბარათსა და პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტს. რეგისტრატორი გვაწვდის საარჩევნო ბიულეტენს, ხოლო საარჩევნო ბარათს სპეციალურ გამჭვირვალე ყუთში ათავსებს. ხმის მიცემის ფარულობის დასაცავად ასევე გვაწვდიან ბიულეტენის ჩასადებ სპეციალურ საქაღალდეს. ბიულეტენის მიღების შემდეგ პერსონალის მითითებით ვიკავებთ ადგილს ხმის მიცემის კაბინასთან. კაბინის გათავისუფლებისთანავე შევდივართ ხმის მიცემის კაბინაში და ვაკეთებ სასურველ არჩევანს. თქვენს დასახმარებლად კაბინაში განთავსებულია კანდიდატთა ფოტოსურათებიანი პლაკატი. თქვენ ასევე შეგიძლიათ თან იქონიოთ და დაიხმაროთ პარტიის მიერ კანდიდატების შესახებ წინასწარ მომზადებული საინფორმაციო ბროშურა. საარჩევნო ბიულეტენი არის ორგვერდიანი. ერთ გვერდზე განთავსებულია ეროვნული კომიტეტის წევრობის კანდიდატები, მეორე გვერდზე სარევიზიო კომისიის კანდიდატები. სასურველი კანდიდატებისთვის ხმის მისაცემად სპეციალური კალმით, რომელიც მოთავსებულია ხმის მიცემის მაგიდაზე, უნდა გავაფერადოთ შესაბამისი კანდიდატის გვარის წინ იმავე რიგში განთავსებული ხმის მიცემის აღნიშვნის ოვალი. ოვალი უნდა გაფერადდეს სრულად. ამასთანავე სასურველი არ არის ოვალის გაფერადება მის ხაზებს გარეთ. ოვალის ნაწილობრივ გაფერადების ან გადახაზვის შემთხვევაში ხმები ვერ დაითვლება. ეროვნული კომიტეტის არჩევნებში ხმას ვაძლევთ არანაკლებ 25 და არა უმეტეს 95 კანდიდატს, ხოლო სარევიზიო კომისიის არჩევნებში არანაკლებ 3 და არა უმეტეს 5 კანდიდატს. ბიულეტენის შევსებისას გვეკრძალება ტელეფონით ან სხვა ელექტრონული მოწყობილობებით სარგებლობა, სხვა დელეგატის დახმარების გამოყენება, ხმის მიცემის დროის გაჭიანურება, ხმამაღლა საუბარი ან საარჩევნო პროცესისთვის სხვაგვარად ხელის შეშლა. ბიულეტენის გაფუჭების შემთხვევაში შეგვიძლია რეგისტრატორისგან მოვითხოვოთ ახალი ბიულეტენი გაფუჭებულის წარდგენის სანაცვლოდ. საარჩევნო ბიულეტენი შევსების შემდეგ ისევ უნდა მოვათავსოთ სპეციალურ საქაღალდეში და გადავინაცვლოთ ხმის დამთვლელ აპარატთან. ბიულეტენი პირადად უნდა მოვათავსოთ ხმის დამთვლელ აპარატში. ხმის დამთვლელ აპარატში ბიულეტენის მოთავსების შემდეგ სპეციალურ საქაღალდეს გადავცემთ კონსულტანტს და ვტოვებთ კენჭისყრის დარბაზს. ყველაფერი ძალიან მარტივია. თავარია ყველა წესი ვიცოდეთ და დავიცვათ. წარმატებებს გისურვებთ.